საყვარელო ხალხო, მინდა გაცნობოთ და მოგილოცოთ ყველას, რომ იმდენად პოპულარული გავხდი თურმე და იმდენად მნიშვნელოვანი პირი ვარ, რომ ჩემზე 199-მა კაცმა გამოთქვა თავისი აზრი. თუ გაინტერესებთ ეს აზრები, მოდი ერთად ვნახოთ. ესე იგი გადააზიარა ჩემი პოსტი ბექა ვარდოსანიძე. ბექა ვარდოსანიძე თავის პოსტზე დადო, ესე იგი ჩემი ეს პოსტი, რომ აღდგომა დღეს გაუფორმებენ სიკვდილს მაგ სატანას და იტყვიან აი წმინდანი იყო პაკა ილია. ჯერ აფერისტი მდგომარე, ხო აი ნახე, ჯერ აფექტის მდგომარეობაში არიან, რამდენიმე დღიანია. შემდეგ მოდის გააზრება და თავის მსხვერპლად გასაღება. ეს მართალი გითხრა ვერ გავიგე, მაგრამ აი ეს მინდა გავიკოთ ახლა ამათი კომენტარები რა. ერთი წუთით გადავიდეთ ბექასთან. გავხსნათ კომენტარები მისი. ბექა ვარდოსანიძეს ყავს 55,554 ფოლოვა მიმდევარი. ბექა რა ძალიან საინტერესო პირი ყოფილ ვარ შენთვის, მაგრად ვიკაიფე რო იცოდე რა, მაგით ჩემი გვერდი რომ გააზიარე, ჩემი პოსტი. ახლა ვნახოთ მაგის ჩემი პოსტი სად არის. აჰა. და ვნახოთ აი აგერ აქ 200 რამდენი ის არის. 356 გაკვირვება გამოვიწვია და 24 ჯერ გაზიარდა. კარგია. აქ არ ვიცი ხა რეები წერია, მაგრამ აი ადამიანების რაც შეგხვდება ასეთი არაადამიანები შეინახეთ. და რა, მე არქივში ჩავდოთ? და 27 ლაიქი აქვს ამას, აი. ეს ხალხი არის და ამ ყველაფერს დაიმახსოვრებს არქივი და აგერ დაგიმახსოვრებთ ყველას რა. ეს რომ პრობლემაა თავადაც ხვდები ბექა, მაგრამ სიამოვნებს კომენტარების კითხვა, თუ რა ხდება ჯერ ისედაც რა რთული ცხოვრების წინაშე ვდგავართ, ერი. აი ეს ჯანსაღი ადამიანია. მართლა გეუბნებით, ეს ადამიანი არის ჯანსაღი. ამ კომენტარის მიხედვით გეტყვით, რომ ჯანსაღია. ქეთი კალანდაძეს ვიცნობ და მისი კომენტარი შეგიძლიათ თავად წაიკითხოთ, ძალიან კაი კომენტარი დაუწერა. სირცხვილი ესა ვართ ქართველები, ვჭამთ ერთმანეთს ფარისევლების გამო, თუნდაც რაც გააკეთა ილია მეორემ საქართველოს ერთობისთვის, ქვეყნის გამთლიანებისთვის, თუ პირიქით უმტრო ზვიად სიმართლე არაპატია. ქვეყნის ამოგდებნი ედუარდ შევარდნაძე და ჯაბა იოსალიანი კი გულში ჩაიკრა და სასათბურე პირობები შეუქმნა ქვეყნის გამთლიანებლებს. მათ შორის ეკლესიებშიც ჩანერგილ მხედრიონელებსა და გეებს და ეს პრობლემა დღესაც მოუგვარებელი რომ არის ეკლესიაში. სალოცავების სულის წამლად კი არა ფულის საკეთებლად ობიექტებად გადააქციეს და სანამ ტაძრამდე მიხვალ, ჯერ სავაჭრო ცენტრი უნდა გაიარო და სადაც სიწმინდეებით აღებ მიცემობაა გაჩაღებული. ბავშვები შიმშილობენ. დიდ გასაჭირშია ერი, რადგან სამღვდელოებაც კი ჩართულია ღალატში. მატერიალური სიმდიდრის მოხვეჭაში ტანდემშია ქოცებთან. ისე მოაქციე 30 ვერცხლის გახარებულმა საერო კიკუც წოდებულმა მმართველებმა საქართველოში ქვეყნის საქმე. ხო, მკვლელებს, ბოზებს, მოღალატეებს, რეგვენ ქედმაღლებ ბეცებს, სასაბურთე პირობები შეუქმნეს. არა მხოლოდ საერო მთავრობაში, ბერშიც კი რწმენაზე კი არა წილებზე, ვილებზე, ჯიპებზე, აიფონებზე, ბიზნესებზე მიდის გამიშვი გაგიშვებო. რას იტყოდნენ დღევანდელ ილია მეორეზე
ნაპატრიარქად სულიერად დამცირებულ ეკლესიაზე. ჩვენი დიდებული წინაპრები გრიგოლ ხანძთელი, გიორგი მთაწმინდელი, გიორგი ჭყონდიდელი, არსენ იყალთოელი, იოანე ზოსიმე, ანთიმოს ივერიელი, ამბროს ხელაია, როცა ეკლესიას არა ღირსეულნი, არამედ ანაფორაში გადაცმული არაქართველი ვაჭარ ჩარჩები იაკობაშვილი მუჯირი თეთრუაშვილი განაგებენ და აქ რაღაცა გაბრაზდა ხალხი ამ სიმართლეზე რა უპასუხეს აბა სიმართლეს როგორ ვერ იტანენ ალბათ პუჩისტები არიან ანდა დაგიპნოზებული მრევლი ჯანმრთელია თქვენ ხომ ვერ წარმოიდგენთ რა განსაცდელი მოგელით თქვენ და თქვენთვის უსაყვარლეს ადამიანებს ასეთი საუბრისთვის მეწოდებით ადამიანურად ეს მემწერს უკვე თუ ქეთის წერს ხო ნუ ქეთიმ დაწერა სიმართლე და ამას ეწოდება გესმის აი ამას ვახო გაგუას ეწოდება და ემუქრება რომ თქვენ უსაყვარლეს ადამიანებს რა მოელისო ანუ შეფარული მუქა რა არის ხვდებიან მაინც რას ამბობ სიმართლე სინათლეაო განაჩემზე მეტად გედარდება საქართველოს და ერის მომავალი საპატრიარქო რომ ქვეყნისა და ერის სამსახურში ყოფილიყო დღეს სულ სხვა რეალობა ექნებოდა ჩვენს უკვე ღირსება დამცრობილ სამშობლოს რადგან სამწუხაროდ პირიქითაა დუმილი დანაშაული სტოლფასია თუმც ისიც მესმის იესო ჯვარს სიმართლისთვის აწვეს მატერიალურ ნეტარებაში განცხრომილმა კაიაფა ფარისეველებმა მაგარი ხარ ქეთი ძალიან მაგარი ქალი ხარ რა თამარ გაგაძე წერს ჩემზე ეს ის თამარია რომელიც გულითადი მორწმუნე იყო ეკლესიურად გაზრდილი კეთილი ადამიანი საკუთარი ხელით აგებდა დანგრეულ წმინდა გიორგის ტაძარს ეხლაც ვაგებს სხვათა შორის საკუთარი სახსრებით მას სურდა ნამდვილი ქრისტიანული მრწამსი დაენახა ერშიც და ბერშიც წყემს მთავარში რომელსაც შვილი მოანათვლინა როდესაც საკუთარი გულწრფელი გზავნილი სურდა გადაეცა ესწუმრა რეზიდენციაში და არ მიიღეს ადამიანს რომ არ სტკიოდეს მენტალურში ასე არ მოიქცეოდა მის უკან სერიოზული მიზეზები დგას და ადამიანი რომელიც მიცნობს იცის რეალურად რატომ ვარ ასე რა მადლობა თამარ ზურა ოთარაშვილი უწმინდესის გარდაცვალება რომ გამოაცხადეს მას მერე გული მეგლიჯება მაკანკალებს ამათ და ამათ მსგავსებს არც ქვეყანა ადარდებდა არც ქართველი ერი არც მოსახლეობა ასეთები მტრები არიან საშინელი მტრები ასეთები ქართული მიწაზე არ და ვერ უნდა დადიოდნენ ამათი დდდ ნუ მაგარი შენ მაგრა გიყვარს ქართველები არ უნდა აპატიოს არავინ ერთი სიტყვაც კი რომ შევწიროთ ჩემს ქმედებაზე რომ შევესწროთ ჩემს ქმედებაზე პასუხს არ ვაგებ დდდ ვიზიარებ თქვენს წუხარებას მივწერე ალბათ ხვდებით რომ მეც სრუდა კაციჭამიის სისტემას ვებრძვი და არა კონკრეტულ პირს ხომ მივწერე ეს კიდევ კარგი ბევრი არ არიან თორემ ხომ წარმოგიდგენიათ რას გვიზავდნენ ჯერ მოიცოთ სათხართ თქვენივე წყემსები დაგამხობენ თქვენ თავზე ყველაფერს ლეილა არ არიან ბევრი ვინც არიან თავიანთ ნერწყვში დაიხრჩობიან კეთილმოსურნე ადამიანები ესე უსურვებენ დაბნეულ ცხრებს აი თქვათ ჩვენ დაბნეული ცხრები ვართ ძალიან ქრისტიანულები არიან ესენი და ძალიან უყვართ თავიანთი სამშობლო ხო რა სამბობთ მთავრობის ხალხი ხომ უსმენდა მის ქადაგებას დაბერდაო სიობს კაზინო მიუშენეს გვერდით უბრალო ხალხის რა გიკვირთ როცა მთელი მთავრობა ფარისევლები არც რცხვენიათ საერთოდ ბელა ზურას მადლობა ბელა ჯანსაღი ადამიანია იმად იცავთ და მთავრობას მიადექით მაგათი დაცვა და ვინმესთან შედარება როგორ შეიძლებაო თამრიკო იარალი წერს ბელას
დავიღალე კითხვით მართალი გითხრა და იმ სიბნელით რაც ხალხშია რა, მაგრა დავიღალე. ღმერთს ვთხოვ პატიებას, მაგრამ ვინც პატრიარქზე ცუდად ამბობს, ყველა ერთმანეთს მიყოლებით გადაბრძანდნენ ჯოჯოხეთშიო, ეს წერს ნანა ბადაშვილი რა. ხო და ამას წერ მე. ამნაირი ხალხი უკვე სულით ჯოჯოხეთში არიანო. უკვე აქვთ ჯოჯოხეთის ბილეთიო და მე გავეცი ამათ პასუხი რა. მადლობას გიხდით, რომ ასე გულანთებული ქრისტიანულად ლოცულობთ დაკარგული ცხრებისთვის. რატო დაგროვდა ამდენი ავადმყოფი ავაზაკი და სატანა ამ პატარა ქვეყანაში? ეგაქნა გარყვნილმა დასავლეთის იდეოლოგიამ და დღესაც ხელისუფალი მაგ დამპალ ქრისტეს მოძულე იდეებით მიდის. ეგ ფარისევლობა სანთლების ხელში ოჯახებთან ერთად რომ მოგვევლინება ტაძრებში, სინამდვილეში სახელმწიფო ზუსტად მაგათმა გამოაცალეს დასაყრდნელი სარწმუნოება გულისხმობ, თორემ ასეთ გადაგვარებულ არსებებს სადა და ვნახავდით რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს იმ კომუნისტების დროსაც არ იყო ასე მერწმუნეთ ამაშიო. ეს ვინ არის? გოგა. არსაიდან ხმა არის მის ძახილი დაგუღუპეს ამ სატანის დაყრილებმა. მოვა მაგის დროს და მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ძალას შესწევს იმის უნარი, რომ აი ასეთი გარყვნილების პასუხი მოთხოვოს და ამიერიდან მასეთ რამეს ვერავინ ვერ აბედავდეს. ამას მხოლოდ კონსერვატორები თუ არ შეძლებდნენ, დანარჩენი ყველა ფარისევლები და გამყიდველები არიანო. გეთანხმებიო 1000%-ით, თია ეთანხმება გეგას. საარსებო წყარო გადაეკეტათ, გამწარებულები არიან. მადლობა უფალო, რომ ძალიან მაგარი გამაჩინე რა, ძალიან მაგარი ადამიანი მომავლინე ამ დედამიწას რა. მადლობა შენ და უფალო ღმერთო ჩვენო, რომ შემიძლია ასეთი სიბნელი სატანა. დიდი მადლობა. აი უღრმესი მადლობა, რომ შემაძლებინე და გამომწურთე იმაში, რომ ბავშვობიდან მასწავლე როგორ გავუმკლავდი ასეთ ხალხს, რომ არასდროს დავწყევლო და არასდროს ჩავარტყა თავში. თუმცა იმსახურებენ. ასეთ ხალხს მე ბავშვობიდან, ეხლა მე აღარ გავაგზელებ 199 კომენტარის წაკითხვა მართლა მეზარება და თქვენ თვითონ წაიკითხეთ ბექა ვარდოსანიძის გვერდზე. ბექა ვარდოსანიძეს თავი ძალიან მაგარი გონია, თუმცა ის რომ დაიჭირეს და ალბათ უკანალში მაგრად იხმარეს, ხო? და დაარიგეს რომ ესე და ესე გააკეთეო. ახლა გამოვიდა და მე მახსოვს მაგის დაჭერას ვუყურებდი, რომ დაიჭირეს მაშინ და განვიცდიდით, რომ ბექა ვარდოსანიძე დაიჭირესო და მე სხვანაირად რო აჭიკჭიკდა, რომ გამოუშვეს. ბექა ვარდოსანიძეს თუ თავი გონია ძალიან ქრისტიანი, ალბათ გონია, ეხლა რა უნდა მოვკითხო, ეხლა ადამიანს გონია ეგრე თავი ქრისტიანი და ამ ყველაფერს რამხელა წყევლად წამოვიდა ჩემს წინააღმდეგ, ამაზე ანძრევს ეთყობა რა. მაგას ხო სხვა ქალი არ აყავს და ეგეთ რაღაცეებზე ეთყობა, მაგრად ევასება და ნერვული სისტემის აღზნების დროს მერე სახში იკმაყოფილებს თავს. ხო და ის დანარჩენებიც, ხო, აი ეს ვინც იწყევლა, რა ვიცი მე, ქრისტეს არავინ დაუწყევლია. თავისი მტერიც კი არ დაწყევლა, გესმით? და მე ცხოვრებამ ეგრე მასწავლა და ქრისტემ ეგრე მასწავლა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გაფურთხებენ, გირტყავენ, ცილს გწამებენ, არ დაწყევლა. და ვინც დამწყევლა, უკან შევუტრიალა, იმიტომ რომ ვინც იწყევლება, წყევლა მისია, უსამართლოდ ვინც იწყევლება რა. და სხვათა შორის მე ძალიან კარგად მასწავლა ქრისტემ, თუ როგორ უნდა აიტანო ადამიანები ასეთ მდგომარეობაში, როცა ხედავ რომ არ იციან რასა იქმან. მე ასე ვიტყვი ქრისტეს მივბაძავ და ესენი ვის ბაძავენ არ ვიცი, რომელ ქრისტეს ბაძავენ, რომელი ქრისტესგან ისწავლეს, რომელი ღმერთისგან ისწავლეს, რომ ადამიანი და მტერი უნდა წყევლო, ადამიანი და მტერი უნდა ჩაქოლო, არ ვიცი.
არ ვიცი, მე არ ვიცი ამათ რომელი ქრისტე ყავთ, მაგრამ მე ვიცი ჩემი ქრისტე ვინც არის. ჩემი ქრისტე არის მიმტევებელი, ჩემი ქრისტე არის ჯვარზე ნატანჯი, ასული და მაინც მლოცველი. აი ეს არის ჩემი ქრისტე. მადლობა ყველას, რომ გამაგებინეთ კიდევ ერთხელ, ჭრილობაში ჩამიყავით ხელი და კიდევ ერთხელ გამაგებინეთ, რომ ამ ხელა სიბნელე უნდა აიტანო ქრისტიანმა, სხვა გზა არ აქვს. აბა ეხლა რა ასეთი ადამიანები, ეხლა ქართველი ვარ და ვიცი რომ არიციან რა საიქმან რა და ოდესღაც გონს მოვლენ. და ოდესღაც გონს მოვლენ, დაკარგული ხრისთვის ქრისტე მთელ ფარას ტოვებს და მიდის მათ მოსაქცევად. მე ასე ვბაძავ ქრისტეს რა. ამათმა არიციან რა საიქმან. მიუტევე მამაო შენ მათი ყველა ეს სიბოროტე მხოლოდ ასე გაიმარჯვებს სინათლე სიბნელეზე. მხოლოდ ასე. ადამიანური ბუნება რა თქმა უნდა ჩვენშიც არის და ხშირად მწყობრიდან გამოვდივართ ხოლმე, მაგრამ სინამდვილეში ადამიანს უნდა შეეძლოს მიტევება და მონანიებაც. მე ასე ვიცი. მოსანანიებლად ადამიანმა უნდა გაგიხატოს საქმე. თუ შენ ჩაქქოლა, იქ მოსანანიებელს აღარ გიტოვებს. იმიტომ რომ ჩაქქოლავს და კლავს. და როდესაც ადამიანს მისცემ იმის უფლებას და საშუალებას რომ მოინანიოს, მაშინ შენ მასზე აღმატებული გამოდიხარ იმ მხრივ, რომ შენ ხედავ, რომ უსამართლოდ გექცევა, მაგრამ აძლევ დროს, რომ მიხვდეს ეს ამბავი. ოდესღაც თავისი სარკე დაინახოს და თავისი, მოიცა ესე დავდგე. ოდესღაც თავისი სახე დაინახოს, სარკეში ჩაიხედოს და მიხვდეს, რომ არასწორი იყო რა რო აკეთებდა. მე დარწმუნებული ვარ, აი როგორც ყველა დროს დარწმუნებული ვიყავი იმაში და ჩემი წმენა ბოროტებაზე ძლიერი აღმოჩნდა, ის რომ როდესაც მე უსამართლოდ მირთყავდა 20 კაცი 9 წლის ბავშვს, სუნლერთია ბიჭები, გოგოები, ყველა არ იყო იქ დანდობა, მაშინ ვამბობდი, რომ არიციან რა საიქმან. მიუტევე უფალო არიციან რა საიქმან. ეს სიტყვები მე 9 წლის ასაკში ვისწავლე. და თქვენ შეიძლება ჯერ არ გისწავლიათ, მაგრამ აუცილებლად ჩადგებით მაგ მდგომარეობაში, რომ თქვენ გაიგებთ ჩემს სიტყვებს, თქვენ გაიგებთ ჩემს სიმართლეს და თქვენ გაიგებთ იმას, რომ მე თქვენთვის ვიბრძოდი. თქვენი კეთილდღეობისთვის ვიბრძოდი, მათ შორის ჩემი კეთილდღეობისთვისაც. თქვენ აუცილებლად გაგაგებინებთ მამაზეციერი მიამის მწამს. გესმით? მიამის მწამს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოცდა მომისხო ღმერთმა და ძალიან ბევრჯერ დამიმტკიცა ის, რომ თამარ, თუ აიტან, მოიგებ. ღმერთმა მომცეს გამძლეობა, ღმერთმა მომცეს ატანა. ატანის უნარი მომცეს, ოღონდ ნუღა დამაჭიროს რა. ნუღა დამაჭიროს, ეს იყოს ბოლო. აი ამას ვთხოვ ღმერთს. მუდმივ სამყარო ამბობს, არ მჭირდება არაფერში პოპულარობაო. არც მე. თავისი ახალი რელიგია აქვთო, ხო ალბათ. ვინ იქნება მომავალი პატრიარქი თქვენი აზრით, იაკობიო? აი როგორ არ მაინტერესებს იცი ვინ იქნება. ერთი მარიონეტი მეორეთი შეიცვალა, რა აზრი ეკნება მაგას. მე კონკრეტულ პირს არავის არ ვებრძვი. მე ვებრძვი სისტემას, არასწორ სისტემას ვებრძვი. არასწორობა დამხვდა პატრიარქის კართან, იმ სისტემას შევებრძოლე. ამ ხალხმა ეს ვერ გაიგო. ღმერთმა გაუნათოს გონება და გაიგოს, თუ ვის და რას ვებრძვი. და რისთვის ვებრძვი. ღმერთმა გაუნათოს გონება და გაიგოს, გააგებინოს ამ ხალხს რა. ღმერთო, გევედრები, ეს იყოს ბოლო. ეს იყოს ბოლო ბრძოლა რა. მე ხმალი დავდე. ბოლო ბრძოლა. თუ უნდათ შამქოლონ, თუ უნდათ მომკლან, თუ უნდათ ჯვარს მაცვან. მე ხო უნდა ვეცვა ჯვარს არა? ქრისტეს რო ვთხოვე რომ გამაგებინეს შენ გზაზე, როგორც იარე ისე მატარე მეთქი, ეს თხოვნა თქვენ გონიან ღმერთმა ყველა თხოვნა შეისმინა ჩემი.
და თქვენ გონიათ რომ ამას არ შეისმენს? შეისმენს. მე წამს რომ შეისმენს. მე ვთხოვ ღმერთს რომ მის გვერდით მასთან ერთად მატაროს, როგორც იარა ისე და გამაგებინოს. თუ იმის ფეხსაცმელები არ ჩაიჭო, ვერ გაიგებ ქრისტესას. და ქრისტეს მდგომარეობა რო გაიგო, უნდა მოხვდე მის მდგომარეობაში. გაურკვეველ მდგომარეობაში რო გირტყავენ შოლტეებს, გაურკვეველ მდგომარეობაში რო ცილს ამემენ, შენ კარგი გინდა და მათ რო გონიათ რომ ცუდი გინდა, ამ მდგომარეობაში თუ არ ჩადექი, ღმერთმა თუ არ ჩაგაყენა, ვერასდროს ვერ გაიგებ ქრისტემ რა გაიარა. შენს ტყავზე თუ არ გამოსადე, პრაქტიკულად ვერ გაიგებ. თეორიულად შეიძლება წარმოიდგინო, მაგრამ პრაქტიკულად ვერ გაიგებ რა გაიარა ქრისტემ. კვირას დაკრძალვით კიდევ ერთ რიტუალს გვიტარებენ. ეკლესია თუ არ გაიწმინდება, არაფერი არ შეიძლება, უარესი იქნება. თხოვნა ერთია და მეორე რა მოხდება მეორე. რაც ვთხოვე ღმერთს, ყველაფერი ამისრულა და ამას არ ამისრულებს, თქვენი აზრით? მე მესმის იმ ხალხის მღვდელმა რომ მითხრა, რომ ესეთი რაღაც ვისურვე მეთქი და არ ვარ მეთქი დარწმუნებული, კარგი რამე ვისურვე თუ არა თქო რა და მღვდელმა ესეთი რამე მითხრა, რომ ესეთი რამე რამ გასურვებინაო, გესმის? თურმე ესე იგი მე რო ვისურვე, რომ ქრისტეს გზა გამავლევინე მეთქი, ხო? მღვდელს შეეშინდა ამის, რამ გასურვებინა ეგ? აბა როგორ უნდა დავემსგავსოთ სხვანაირად ქრისტეს, მე ვერ ხვდები რა. თქვენ გონიათ სხვანაირად ქრისტეს დაემსგავსებით, თუ არ ისურვეთ. ჯერ სურვილი თუ არ გაგიჩნდათ, რომ მისი გზა გაიაროთ. მას ეიბრალებდა ბევრი მოწამეობას. როგორ მუდმივი სამყარო. როგორ იბრალებდა მოწამეობას, არ ვიცი. ვინ რას იბრალებდა, ეგ მე არ ვიცი რა. და რატო უქმნიდნენ მერე ხალხიც ამის საშუალებას, რომ დაებრალებინა. ანუ ვიღაცა თუ ისურვებდა ქრისტეს გზას და გაივლიდა და მისი გარემო შეუქმნიდა ამის პირობას, რომ მართლაც მომხდარიყო, კი არ იბრალებდა, თუმცა მართლა ყოფილა რა, დაბრალება სხვა რამეა. დაბრალება ისე რომ არ გაივლი და იბრალებ, რომ აი ქრისტეს გზას გავდივარ. ანუ თქვენ გონიათ რომ ახლა მე ეგ თქვენი დაგეგმილი რაღაცა წინადადებები ქრისტეს გზიდან ამაცდენს? დამცხა ისეთი ზე გამოვიდა აქ ჩვენს მანქანაში. კაფეში არ შევდივარ, იმიტომ რომ ხმაურია ხოლმე და ვერ გელაპარაკებით იქიდან. ზირკლი გათახსირებული ქალი ხარ, ხიხო და მეტი არაფერი. ნიკა ჩხაიძე წერს. მადლობა ნიკა. მადლობა. კიდევ ერთი ქვის ატანა შემიძლია. და რატომ იყურებ მაინც, თუ გათახსირებული ვარ? ესე გათახსირებული ბიგევასება? რა ვიცი, რატომ იყურებ? სხვა მეტი არაფერი გაქვს საკეთებელი, რომ გათახსირებულ ქალებს არ უყურო? და გათახსირებულობა რაში დაინახე, ისიც ამიხსენია, ბა? ღმერთო ჩემო, მიუტევე, არ იცი რა საიქმა. ბერი გაბრიელის ნათქვამი რომ მოხდება ნაღდად ვიცი, ივერის ღვთისმშობლის ხატი სანამ არ დაბრუნდება და მონარქია არ აღდგება, არაფერი არ შეიცვლებაო მუდმივ სამყაროში. თუ გახსოვს ქრისტე რას ამბობს, როდის შეიცვლებაო რაღაც. თუ არ დატოვებ, დააგდებ დედას, მამას და ძმას და არ შემომიდგები მე, ვერ მიხილავო. აი ამას ამბობდა ქრისტე.
მშვიდობიანი დღე, მადლობა. ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. რა თქმა უნდა, ახლა ესეთი დაქირავებული ხალხი ეცდება ჩემი წყობრიდან გამოყვანას. მაგრამ იცოდეთ რა, კარგია, თქვენ ფულს გიხდიან, ალბათ ბავშვები გყავთ სახლში და მათ სჭირდებათ ეს ფული. ან შეიძლება კიდევაც დამოკიდებული ხართ რამე ამფეტამინებზე და ნარკოტიკებზე და იმისთვის გჭირდებათ ეს ფული რა. და ამიტომ არ უბრაზდები რა. იუდაზე არ უბრაზდები მე. მართლა უბრაზდები იუდაზე. იუდასნაირ ხალხზე. შენ გამოდიხარ თამარზე მეტი გადახსირებული შედაბნეულო სულო რავას უყურებ წადი საქმე არ გააქვს. ხო, ზოგ, რა საქმე არ აქვს. თან ის არის, იცი, თან აი ეს ერთგვარი ეხლა ეს ადამიანი თუ დაქირავებული არ არის. ერთგვარი სიყვარულის გამოხატულებაა ეს, რო იცოდეთ რა. ადამიანი რო ვერ გეშვება და მაინც რო გლანძღავს. ეგრე იყო ზუსტად. ეს იცი როდის ხდება ხოლმე სკოლაში, აი სკოლის ასაკში, პირველი, მეორე, მესამე კლასში ბავშვები ეს იავლენენ ხოლმე, როცა ვიღაცა მოსწონთ, აწვალებენ, ხან ურტყავენ, ხან აი ბიჭს რო გოგო მოეწონება, აუცილებლად აწვალებს, ურტყავს, ამწარებს და ესეთი საქციელით იღებს სიყვარულს მისგან, ყურადღებას იქცევს, გესმის? ლანძღავს. გარდა მაგისა, არ იცის სხვანაირად როგორ მოიქცეს, იმიტომ რომ სახლში ეგრე ისწავლა. დედამისისგან, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვმა იცის, რომ დედას უყვარს ის, დედა მაინც ურტყავს, მაინც აწვალებს და აქედან აიღო მაგალითი, გესმის? აი ესეთი ხალხის მე არ მიგვირს სოფ. იმიტომ რომ ვინც ფსიქოლოგიაში ერკვევა, ხო? თან მით უმეტეს იცის საიდან მოდის ეს ტრამვა და როგორ გამოიხატება შემდეგ ასაკში, როგორ გამოხატულებას იღებს. ესა თუ ის ტრამვა, ბავშვობის ტრამვა, მან იცის რომ აი ეს ადამიანი აქ არის დაზიანებული და მას სჭირდება სიყვარული. რატო ამბობს ქრისტე, რომ მხოლოდ სიყვარულით და მიტევებით მოერევით ბოროტებას, იმიტომ რომ დაზიანება არის ფესვში და ფესვში თუ არ ჩახვედი და არ გაასწორე იქ ეს საკითხი, ვერ ჩარტყმით, მოკლით და ესეთ რაღაცით ვერ გამოასწორებ. თამარ მეფემ ეს ძალიან კარგად იცოდა, ამიტომ ყველა იმ ადამიანს, ვინც მის წინააღმდეგი იყო, კი არ კლავდა. ის ამუშავებდა თავისთან ახლოს. თავისთან ახლოს დაიყენებდა ხოლმე და თავის თავს გააცნობდა ხოლმე რა, რომ ეს ბოღმ, აი ეს ტრამვა მოშორებულიყო. მაკო, რა საინტერესო ეს ხალხი თუ ასე გცნობთ თამარ, თითქოს რა მაგარი მორწმუნეები გამოდიან ქრისტეს ცნობიერებაში, ნულია მაგათი ფასიო. ხო და ეხლა ხსნი რატომაც რა. ვინც იცნობს ბავშვის ფსიქოლოგიას, ვინც იცნობს ადამიანის ფსიქოლოგიას, ის აუცილებლად ჩავა ტრამვაში და იქ გამოასწორებს საქმეს რა. სხვანაირად აი სულის მეხსიერება რა არის, ნახე? შენ რო ეს ადამიანი ეხლა მოკლა და ჩაქოლო, ხო? ამ სულს ახსოვს ის, რომ არ აღიარეს. ეს ითხოვდა შველას, მაგრამ არ აღიარეს. ამიტომ შემდეგ ცხოვრებაში უარესებს გააკეთებს, უარესად გაბოროტებული მოვა. სანამ აღიარება არ მოხდება, მანამდე სული ითხოვს ყურადღებას. და ადამიანებს გონიათ ეს ბოროტული საქციელი. ადამიანებს გონიათ, რომ აი თავში ანაპარტავნება დაარქვეს, სხვადასხვა სახელები დაარქვეს ამას რა. და მე დავარქვი ერთი რამ რა. ადამიანს უნდა ჩახუტება. გულის გათბობა. ამის უნარი მოგცეს ღმერთმა ჩვენ ქრისტიანებს და ყველასთვის გული გაგვეთბოს
ვინც ჩვენ ქვას გვესვრის. თუნდაც აი იმ მომენტში, როცა ვდგავართ მათ წინაშე შიშველი ხელებით და ისინი გვესვრიან. გული გაგვეთბოს, მათ სჭირდებათ აღიარება. მათ სჭირდებათ გამორკვევა, რატო ხდება, რატო თვითონაც არ იცნობენ თავისას. თქვენ გონია იცნობენ იუდას. აღიარება სჭირდებოდა. თქვენ რას ფიქრობთ იუდას სინანულში რატო ჩავარდა? თავის მოკვლას იმხელა ენერგია სჭირდება და თავ გამბედაობა, რომ იუდას რომ არ ქონოდა სინანული, თუ თავი მოიკლა და არ მოკლეს, ძალიან მაგარი გამბედავი ყველაზე დიდ სინანულში ჩავარდნილა იუდა. მათ ქრისტეს მოწაფეებთან შორის. ქრისტე რატო უნდოდა იუდას? ქრისტეს არ იყო. რას ეძებდა იუდა? აღიარებას. აი ეს ხალხი ყველა აღიარებას ეძებს. თუნდაც ილია მეორეც აღიარებას ეძებდა, როცა თავისი სული გაყიდა. თუნდაც ეხლა ვინც პატრიარქად დააყენებენ და თავს გაყიდის, ისიც აღიარებას ითხოვს. ყველაზე უზენაესი საფეხური არის ქრისტე, რომ თქვა, რომ ნუ მოელით ამას სოფლის აღიარებას. ნუ მოელით, იმიტომ ნუ მოელით, რომ თქვენ უკვე გაღიარათ ქრისტემ ყველა. ჩვენ გვაღიარეთ, ყველა გვაღიარა ქრისტემ. თავის ძმად და დად. ეს არის მეორე საკითხი, შენ ამას მიიღებ და გაიგებ, თუ ვერ მიიღებ და ვერ გაიგებ. თუ ქრისტემ ჩვენ გვაღიარა, მაშინ სიყვარული სადნა ვეძებოთ ქრისტეში. და მას მიუბაძოთ, ხო? ანუ ჩვენი სამაგალითო პირი ქრისტე უნდა იყოს. ქრისტე პირდაპირ მნიშვნელობით თავის მტერსაც ლოცავდა. დავლოცოთ. დალოცული იყავით ქრისტეს მიერ. ძმებო და დებო, ვინც მე ქვამესროლეთ და ვინც ვერ გაიგეთ რატო ყვირი ვარ. ვინც რეალურად ვერ გაიგეთ რატო ყვირი ვარ. დალოცული იყავით და სინათლე შემოეტანოს თქვენში. ყოვლადრ ყვნილ სინათლეს ჩვენს დედას, რომელზეც ქრისტეც ლოცულობდა. ქრისტეს მამა მარტო კლავს და მოკლით ასრულებს ყველაფერს და მე ვისურვებდი, რომ ყოვლადრ ყვნილ სინათლეს კი არ მოეკალით და როგორც იქცევა დედა, ისე აეხსნას შვილისთვის რა არის სინათლე. რანაირად არის ქრისტიანობა, ჭეშმარიტი ქრისტიანობა. კაი, წავედი ახლა მე და ღმერთმა მოგცეს გაძლება ჩვენ რა, აი მართლა გაძლება მოგცეს, ამტანობა მოგცეს და ყველაფერი თავისით გამოვა, სინათლე შემოვა, აუცილებლად შემოვა სინათლე საქართველოში. აუცილებლად. ყველაფერს გაიგებს ახლა თვითონვე გამოვა თავისივე სახეს თვითონვე გამოაჩენენ. ყველა ნიღაბი ჩამოეხდება. ამინ ამინით იესო ქრისტეს სახელით. სოფო, გეთანხმები. გაკოცეთ და ბედნიერ დღეს გისურვებთ.